ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. Шабатия, передапирете шибрунда багадет сама канони, ме журналисти Тамара Абрамишвили вар. Са самартуло реформис ме отхет алга мим динаре обс, да ме отхет алгиз мим динаре обазе, зогадет са самартуло реформазе ра унда гакет теста, родис унда дасрудес, кое ганеши реформе бис этапи, да гадавите тим этапзе, родисац вендобит са самартуос, аргок шекит хобе мис мимарт, да гуэла мимартав свисац акусрай месахис проблеме би, да убру колеблат са самартуос системас. Дгэс ам темаш чуэн ганвишилав, да халгазар да юрис да ასოციაციის ადვოკატთან, იურისტთან, ეკაცი მაკოლიძესთან დიდი მადლობა. ქალბატონო ეკარო, მოგძანთ და ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. როდის უნდა დასრულდეს ქვეყანაში სასამართლო რეფორმა? არ ძალიან ბევრი გადაცემა მაქვს მიძღვნილი ამ თემისთვის და დარწმუნებული ვარ, ჩვენს უფროს კოლეგებს კიდევ უფრო მეტი აქვთ ამ თემაზე გაკეთებული. Сул сауброд, მეოთხე ტალღა, მესამე ტალღა, მეორე ტალღა, ტალღების, როდის არის ეს ტალღების დასრულების ეტაპი? მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს და დიდი მადლობა, რომ ამ თემას პერიოდულად უთმობთ ხოლმე ეთერს. მადლობა თქვენ. სასამართლო რეფორმა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, წლებია მიმდინარეობს საქართველოში. ჩვენ გვახსოვს ჯერ კიდევ ვარდების რევოლუციიდან მოყოლებული, დაიწყო ძალიან ხმაურიანად სასამართლო სისტემაში მთელი რიგი მიმართულებებით რეფორმის პროცესი. ეს იყო მოსამართლეების განთავისუფლება, მოხდა მაშინ, რაც რა თქმა უნდა არ იყო მთლად სწორი, მაგრამ ნუ ახლა ამას არ განვიხილოთ. მოსამართლეების განთავისუფლება, ახალი მოსამართლეების მიღება სისტემაში, ინფრასტრუქტურული ცვლილებები სასამართლოებში, გაუმჯობესდა ასე ვთქვათ მდგომარეობა ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, მოსამართლეების ხელფასების მატება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახალი ხელისუფლების პირობებშიც დაიწყო ეს პროცესი და დღეს უკვე მეოთხე ტალღაზე ვართ რეფორმის. აქაც ცალკეული მიმართულებებით გარკვეული ცვლილებები განხორციელდა, მაგრამ სამწუხაროდ მიუხედავად უკვე ამდენი წლის გამოცდილებისა და რეფორმების გატარებისა ვხედავთ, რომ სასამართლო სისტემის მიმართ საზოგადოების ნდობა ისევ დაბალია და იკლებს დროთა განმავლობაში, ნაცვლად იმისა, რომ იმატებდეს, ანუ ტენდენცია უფრო კლებისკენ არის. თქვენი აზრით, რატომ არის ეს ტენდენცია კლებისთვის? ანუ გაუარეს და შესაბამისად თუ უბრალოდ საზოგადოება ვერ ხედავს რეალურ სურათს და ამას აქვს ცუდი წარმოდგენა სასამართლოსთან დაკავშირებით, თუ საზოგადოების რეაქცია არის იმის გამოძახილი, რაც ხდება დღეს სასამართლო სისტემაში? დიახ, ყველაზე უკეთესი საზომი იმისა არის თუ არა ქვეყანაში სასამართლო დამოუკიდებელი, არის საზოგადოების ნდობის კვლევა. ეს არის ისეთი საზომიერთეული, რომელიც ვერ, ასე ვთქვათ, ვერ დამახინჯდება. ჩვეულებრივ თითოეულ ადამიანს ქუჩაში რომ გავაჩერებთ და ვკითხავთ ენდობა თუ არა ის სასამართლოს, ის აუცილებლად ამ პასუხს გასცემს ხოლმე იმის მიხედვით, თუ რა გამოცდილება აქვს მას სასამართლოსთან შემხებლობაში, ან რა ესმის მას სასამართლოში განხილულ საქმეებთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე ენდობა ან არ ენდობა. მას არ სჭირდება, ჩვეულებრივ მოქალაქეს არ სჭირდება ამისთვის განსაკუთრებული აკადემიური ან პროფესიონალური ცოდნა იმას დაკავშირებით, თუ რა ხდება სასამართლო სისტემაში, რომ მიხვდეს სანდო არის თუ არა სასამართლო. ზუსტად ამიტომაც ძალიან ბევრ ქვეყანაში ეს არის მიღებული, ასე ვთქვათ, საზომი ერთეული სასამართლოს დამოუკიდებლობის შესაფასებლად. ჩვენთან სასამართლოს დამოუკიდებლობის პრობლემა დღეს, მიუხედავად ამდენი რეფორმისა, ისევ დღეს წესრიგში დგას, იმიტომ რომ როგორც წესი რეფორმებს ხელისუფლებები ახორციელებენ ძალიან ფრაგმენტულად. ეს რეფორმები არ არის ხოლმე კომპლექსური, არ მიემართება ყველა პრობლემას, რა პრობლემაც დგას სასამართლო სისტემაში ამა თუ იმ პერიოდში, ან არასრულყოფილად აწესრიგებს ხოლმე ამ გამოწვევებს. ამას პრინციპში მე პირადად და ახალგაზრდა ასოციაცია და სხვა ორგანიზაციები, რომლებთან ერთად თანამშრომლობთაც ჩვენ ამ პროცესებს უკვე ძალიან ახლოდან წლებია ვაკვირდებით, ჩვენი ეს გამოცდილება აჩვენებს ზუსტად ამას. მთავარი პრობლემა და გამოწვევა არის ის, რომ ხელისუფლებებს სხვადასხვა პერიოდებში როგორც წესი არა აქვთ ხოლმე პოლიტიკური ნება იმისა, რომ სასამართლო რეალურად გახდეს დამოუკიდებელი. ისინი ფასადურად ცდილობენ, რომ გაატარონ რაღაც რეფორმები, თუმცა ეს რეფორმები არ არის ხოლმე მიმართული მთავარი პრობლემების მოგვარებისკენ.
Mevici rom tkveni initsiativebits gakts da 4 initsiativit khart chesuli romlitsats pikrobt da tulit rom unda ganxortsieldes reformis farglebshi es gadatsemis meure natsos uke tkvens initsiativebtan dakavshirebits isa ubrot manamde mod ist drama interesebs ai khelisuflebis neba araris რომ ჩატარდეს სასამართლო რეფორმა, ანუ თუ საზოგადოების დამოკიდებულება რომ არენდობა ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ ინსტიტუტს, რომელმაც უნდა დაიცვას ყველა მოქალაქის უფლება, სასამართლოს ნება არ არის რომ გააძლიეროს სასამართლო სისტემა, ხელისუფლების ნება უბრალოდ რომ გააძლიეროს სასამართლოს დამოუკიდებლობა, გამართულობა, საზოგადოების ნდობა და ასე შემდეგ. თუ უბრალოდ ამ დონემდე ვერ მივედით და პრობლემა რაში არის დასაქმებულ ადამიანებში კონკრეტულ გახმაურებული საქმეების ხა დეტალურად ბუნებრივია ვერ განვიხილავთ მაგრამ არიან ადამიანები რომლებსაც ეჭვის ნიშნები იყო ყველაზე მსუბუქად რომ თქვათ რომ არასწორი გადაწყვეტილებების პოლიტიკური დაკვეთების გავლენის ქვეშ იყვნენ ხოლმე როდესაც იღებდნენ გადაწყვეტილებას ესა თუ ის მოსამართლე ბუნებრივია ეს უბრალოდ ვარაუდის დონეზე შეიძლება ვთქვათ ხა ამ სტუდიაში არის თუ არა ეს პრობლემა იქიდან გამოწვეული არ მოხდა ადამიანებისგან გაწმენდა სისტემის. დიახ, ძალიან კარგი კითხვაა და ასე თქვა სწორი მიმართულებით მიდიხართ ამ შემთხვევაში თქვენ, იმიტომ რომ როდესაც სასამართლო რეფორმა ხორციელდება, დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ეს რეფორმა არ არის მიმართული იმ მძლავრიჯ გუფის წინააღმდეგ, რომელიც სასამართლო სისტემაში არაფორმალურად მართავს პროცესებს. დღეს მთავარი გამოწვევა სასამართლო სისტემას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა აქვს ის, რომ სასამართლო სისტემაში შიგნით არსებობს ადამიანთა გავლენიანი ჯგუფი, რამდენიმე ასე ვთქვათ გარკვეული რაოდენობა ადამიანებისა, რომლებიც არიან იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, წევრებად ან სასამართლოებში, როგორც წესი თავმჯდომარეების პოზიციებზე, რომლებსაც აქვთ გავლენა, აქვთ საკანონმდებლო ბერკეტები, იმისთვის რომ ეს გავლენები, მათი გავლენები იყოს ძლიერი და ახერხებენ, რომ არა ინსტიტუციამ ანუ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ წესების და კანონების მიხედვით არამედ მათ პერსონალური გადაწყვეტილებების საფუძველზე მიიღონ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები სასამართლო სისტემაში. ეს ძალიან კარგად ჩანს მოსამართლეთა დანიშნვის პროცესში, ძალიან დიდი გულისხმობა იყო კონკრეტული მოსამართლების დანიშნასთან დაკავშირებით და მოყოლებული მასში როცა ლევან მურუსიძე დაინიშნა, იმის შემდეგ როდესაც მიხეილ ჩინჩალაძე დაინიშნა სააპელაციო სასამართლოში ჯერ მოსამართლეთ შემდეგ თავმჯდომარედ, ეს გადაწყვეტილებები მიიღება სწორედ ამ გავლენიანი ჯგუფის მიერ, არა იმიტომ რომ ეს ადამიანები ცალკეულ შემთხვევებში იმსახურებდნენ ამ პოზიციებზე ყოფნას, იყვნენ პროფესიონალები, ან თავიანთი წარსული საქმიანობით დაამტკიცეს, რომ არიან კეთილსინდისიერები და დამოუკიდებლები, არამედ იმიტომ, რომ ისინი მართავენ ამ პროცესს და მათ სუბიექტურად სჭირდებათ მიაჩნიათ, რომ ეს ადამიანები, ან თვითონ არიან მოკლედ ეს ადამიანები არიან ამ გავლენიანი ჯგუფის წევრები და ასე არაფორმალურად, არა კრიტერიუმებით, რაც დადგენილია კანონით, არამედ სუბიექტურად ხდება გადაწყვეტა ისეთი მნიშვნელოვანი საკითხების, როგორც არის ვინ დაინიშნება მოსამართლედ, ვინ დაწინაურდება ამა თუ იმ სისტემაში, ვინ შემდეგ უვადოდ იქნება დანიშნული იუსტიციის უმაღლეს სკოლაში, ვინ ჩააბარებს, რაც არის მოსამართლე დანიშნვის აუცილებელი წინაპირობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღება არა ინსტიტუციის მიერ დემოკრატიული პროცედურების და დადგენილი კრიტერიუმების მიხედვით, არამედ სუბიექტური გადაწყვეტილების შესაბამისად. ეს იმიტომ ხდება სწორედ, რომ რეფორმა საკანონმდებლო მიმართულებით და ეს არის სწორედ პარლამენტის პასუხისგებლობა, არ ყოფილა არასოდეს ყოვლის მომცველი და ზუსტად იმ პრობლემებზე მიმართული, რა გამოწვევებით არსებობს. ეხა კონკრეტულად რო ვისაუბროთ, თქვათ, რა მიმართულებებით არის ეს გამოწვევები? აუცილებლად ვისაუბროთ, უბრალოდ ერთი შეკითხვა უნდა დავსვა.
მოსამართლე თქვენ როგორ ფიქრობთ აი თითეული კან თქვენ ახსენეთ რომ არსებობენ ესე ვთქვათ ადამიანები რომლებიც არაფორმალურად მართავენ და აქვთ დიდი ძალაუფლება რიგით მოსამართლეებს ჭირდებათ თუ არა დაცვა აი ამ ადამიანების ძალაუფლებებით ძალაუფლებისგან ბუნებრივია არის სასამართლო სისტემაში ხარვეზები თუმცა არიან კეთილსინდისიერებიც როგორც ყველა პროფესიაში არიან ადამიანები რომელთა მიმართაც კითხვის ნიშნები არ არის რამდენად სამართლიანი იყო ესა თუ ის გადაწყვეტილება თვითონ რიგითი მოსამართლე რომლებიც ყოველდღიურ ცხოვრებაში აღასრულებენ, გამოაქვთ განაჩენი, განიხილავენ ამა თუ იმ საქმეს და არიან ობიექტურები. ისინი რამდენად დაცულები არიან და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ჯერ მოსამართლე იყოს დაცული, რომ მასზე ვერავინ ვერ განახორციელოს რაიმე სახის ეწოლა. დიახ, თუ იმედი ახსოვს საზოგადოებას, რომ მესამე ტალღა სასამართლო რეფორმის როდესაც დაიწყო, თავარი მას ვთქვათ შინაარსი ამ მესამე ტალღის რეფორმის იყო ინდივიდუალური მოსამართლეების გაძლიერება. დღეს ჩვენ საკანონმდებლო დონეზე არ გვაქვს აბსოლუტურად არ გვაქვს საკმარისი გარანტიები იმისთვის, რომ ინდივიდუალური მოსამართლე იყოს დამოუკიდებელი და მას არ ემუქრებოდეს საფრთხე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს გადაწყვეტილებებით ან თავმჯდომარეების მხრიდან, სასამართლოების თავმჯდომარეების გადაწყვეტილებებით, რომ ის ან არ განთავისუფლდება მოსამართლის პოზიციიდან, ან მას არ წაართმევენ ამა თუ იმ საქმეს, რომელსაც იხილავს და გადასცემენ სხვას, რომელიც მასზე ასე ვთქვათ ბრწყალებში უკეთესად განიხილავდა ამ საქმეს. ამიტომ საკანონმდებლო გარანტიები ინდივიდუალური მოსამართლეების დაცულობისთვის არ არის საკმარისი. მესამე ტალღის რეფორმა სწორედ აქეთკენ იყო მიმართული და თავდაპირველ ვერსიაში ითვალისწინებდა სასამართლოების თავმჯდომარეების არჩევითი წესის შემოღებას. დღეს იუსტიციის უმაღლესი საბჭო ნიშნავს სასამართლოების თავმჯდომარეებს. სასამართლოების თავმჯდომარეებს აქვთ ძალიან დიდი ძალაუფლება იმისთვის, რომ და ჰქონდათ წარსულში კიდევ უფრო მეტი, ვიდრე საქმეთა განაწილების ელექტრონული სისტემა შემოვიდოდა და გაენაწილებინათ საქმეები თავისი შეხედულების მიხედვით, ვიწრო სპეციალიზაციაში გაენაწილებინათ მოსამართლეები, რაც ასევე საქმის განაწილების პროცესზე ახდენს გავლენას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თავმჯდომარეები აღიქმებოდნენ ყოველთვის მოსამართლების უფროსებად სასამართლო სისტემაში, ასე იყო სამწუხაროდ, რაც არ არის სწორი და მათ ჰქონდათ შესაძლებლობა და საკანონმდებლო ბერკეტები, რომ საბჭოს მეშვეობით გავლენა მოეხდინათ ინდივიდუალურ მოსამართლეებზე და საქმეთა განხილვაზე. ბოლოს ირაკლი შავაძის ბათუმის მოსამართლის მაგალითი ამას ძალიან კარგად მოწმობს, როცა ის გამოვიდა და კონკრეტული ფაქტები ისაუბრა ამის თაობაზე. მესამე ტალღამ რა გააკეთა? თავიდან იყო გათვალისწინებული, რომ არჩევითი სისტემა უნდა შემოღებულიყო, რაც ნიშნავს იმას, რომ საბჭო კი არ მიავლენდა, ასე ვთქვათ, თავმჯდომარე სასამართლოში, არამედ თვითონ სასამართლო, ის ინდივიდუალური მოსამართლეები აირჩევდნენ თავის თავმჯდომარეს, თავის სასამართლოში თავმჯდომარეს. ამით ისინი შეძლებდნენ, რომ უფრო კეთილსინდისიერი, უფრო სანდო ადამიანი აერჩიათ თავმჯდომარის პოზიციაზე. ვენეციის კომისიის მიერ ეს იყო მოწონებული, მაგრამ მესამე ტალღის საბოლოო ჯამში, ბოლოს უკვე განხილვების დროს ამოიღეს ეს ცვლილება და დარჩა ისევ მოქმედი წესი, როდესაც იუსტიციის უმაღლესი საბჭო ყოველგვარი წესის და პროცედურის გარეშე ნიშნავს თავმჯდომარეებს. ეს არის ზუსტად ის მაგალითები, სადაც ჩანს, რომ ინდივიდუალური მოსამართლეები გასაძლიერებელი არიან ერთის მხრივ და მეორე მხრივ პოლიტიკური ნება არ ჩანს, საკმარისი პოლიტიკური ნება იმისთვის, რომ ეს რეალურად მოხდეს. გავუტუნეიკა რეკლამა და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და უკვე ვისაუბრებთ თქვენ ახსენეთ მესამე ტალღა რეფორმის, რომელიც ჩაფიქრებული იყო სხვანაირად და ბოლოს პოლიტიკური ნების არარსებობის გამო, როგორც თქვენ ახსენეთ, უკვე ტრანსფორმირება განიცადა, ასე ვთქვათ, და ნახოთ ეხა მეოთხე ტალღაზე რა ხდება და რა შენიშნები გაქვთ. რეკლამა და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დაგვირეკეთ ნომრებზე 292-11-88 ან მოგწერეთ მისამართზე კანონი @radio.imedi.gr. ყოველ უთ შაბათს 13:00 და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. დღეს ოთხ შაბათია, პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ ბრუნდებით. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადვოკატი ეკატერინა ციმაკორიძეა ჩვენი სტუმარი და ჩვენ დღეს ჩვენ საუბრობთ სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით რეფორმის მეოთხე ტალღა. გარკვეულწილად მეტნაკლებად არაერთხელ გაგვიკეთებია ამ სტუდიაში თუ სხვა სტუდიაში განვიხილეთ სასამართლო სისტემაში არსებული პრობლემები, ის რომ პოლიტიკური ნების ნაკლებობა არსებობდა მესამე ტალღის დროს და ის რომ რეფორმები რაც იყო გათვალისწინებული არ ჩატარდა. რა ხდება ქალბატონო ეკა მეოთხე ტალღა მიმდინარეობს და როგორ მიმდინარეობს ეს ყველაფერი და რა ინიციატივები გაქვთ ამ შემთხვევაში თქვენ წარდგენილი?
მეოთხე ტალღასთან დაკავშირებით პირველ რიგში უნდა ვახსენოთ ის პროცესი, როგორც დაიწყო ეს განხილვები, შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, ძალიან დიდი შემადგენლობით, სადაც უწყებები შედიან და თავდაპირველად ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები არ იყვნენ აქ მიწვეულები. Შემდეგ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, დისკუსიის თუ მოლაპარაკების შედეგად კოალიციის, სადაც ერთ-ერთი საიაც არის წარმოადგენელი, ერთი წარმოადგენელი იქნა ამ ჯგუფში დაშვებული საბოლოო ჯამში. ჩვენ გვაქვს კოალიციის ფარგლებში ხუთი საკანონმდებლო წინადადება, რომელსაც ვთავაზობთ მეოთხე ტალღის ფორმატში განსახილველად და მთელი ამ პრეისტორიის და ამდენი წლის რეფორმებზე მუშაობის გამოცდილების გათვალისწინებით მიგვაჩნია, რომ მეოთხე ტალღამ კონკრეტულ გამოწვევებს უნდა უპასუხოს და მნიშვნელოვანია, რომ ამ გამოწვევებს კონკრეტული შინაარსით უპასუხოს და არა ისე, როგორც ასე ვთქვათ, ზედაპირული მიდგომით და არასრულყოფილად პასუხობდა ხოლმე წინა რეფორმები. ეს გამოწვევები არის პირველ რიგში ის, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მუშაობა ფაქტობრივად არის ყველაზე უარესად რეგულირებული საკანონმდებლო დონეზე, რაც საბჭოს აძლევს ფართო შესაძლებლობას იმისა, რომ დასაბუთების გარეშე მიიღოს თავისი გადაწყვეტილებები. კანონი საბჭოს არავალდებულებს დაასაბუთოს თავისი გადაწყვეტილებები, არ უდგენს მწყობრ პროცედურას, სადაც მაგალითად კითხვის დასმის შესაძლებლობა იქნება, მოსაზრებების წარდგენის შესაძლებლობა იქნება, ინფორმაციის გამოქვეყნების ვალდებულებას სათანადოდ არ უწესებს, მედია არ არის დაშვებული მის ხდომებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ პროცედურულად და გამჭვირვალობის თვალსაზრისით საბჭოს საქმიანობა არის ყველაზე ცუდად მოწესრიგებული, რაც პირდაპირ ხელს უწყობს არაფორმალურ მმართველობას სისტემაში, იმიტომ რომ თუ არ იარსებებს პროცედურები, თუ არ იარსებებს დასაბუთების ვალდებულება, არაფორმალურ ჯგუფს ძალიან უმარტივდება ამით თავისი, ასე ვთქვათ, სუბიექტური გადაწყვეტილებების მიღების შესაძლებლობა. მეორე დიდი თემა, რაც უნდა დაექვემდებაროს რეფორმას, არის შერჩევა დანიშნა მოსამართლეების და აქ შემოდის იუსტიციის უმაღლესი სკოლის საკითხიც. სკოლა, როგორც მოსამართლის დანიშნის აუცილებელი წინაპირობა, არ დაქვემდებარებია არასოდეს რეფორმას. შერჩევა დანიშნის პროცესი იყო რეფორმისაგანი მესამე ტალღით, მაგრამ იმის გამო, რომ არასრულყოფილად განხორციელდა ეს რეფორმა და იმის გამოც, რომ მესამე ტალღის შემდეგ რიგი ცვლილებები შევიდა ისევ შერჩევა დანიშნის პროცესში, ჩვენ ვხედავთ, რომ მოსამართლეები ზუსტად იმავე ხარვეზებით ინიშნებიან დღეს მოსამართლის პოზიციაზე, როგორც ეს იყო მესამე ტალღის რეფორმამდე. ანუ რეფორმამ არსებითი შედეგი არ მოგვიტანა, რეფორმამდე არ ხდებოდა მოსამართლეების დამსახურების პრინციპი დანიშნა, რაც არის საერთაშორისო სტანდარტით დადგენილი პრინციპი, და არც დღეს რეფორმის შემდეგ უკვე შეცვლილი კანონმდებლობის პირობებში მოსამართლეები არ ინიშნებიან დამსახურების პრინციპზე დაფუძნებით. დღესაც, მიუხედავად რეფორმისა, კითხვის ნიშნები ჩნდება იმასთან დაკავშირებით, რატომ ინიშნება ესა თუ ის მოსამართლე თანამდებობაზე, ან რატომ არ ინიშნება სხვა. ამის მაგალითი, ძალიან კარგი მაგალითი არის მიხეილ ჩინჩალაძის დანიშნა მაგალითად. ჩვენ ვხედავთ გასაუბრებების პროცესში, რომ მოსამართლეობის კანდიდატებთან გასაუბრებისას, რომ ის მოსამართლეები, რომლებიც ძალიან დაბალი ხარისხის პროფესიონალიზმს ავლენენ, ვერ პასუხობენ საბაზისო სამართლებრივ კითხვებს, ის მოსამართლეები, რომელთაც წარსულში აქვთ მიღებული არასამართლიანი გადაწყვეტილებები, ისევ ინიშნებიან თანამდებობებზე. სამაგიეროდ გვაქვს ასევე მაგალითები, როდესაც კარგი გადაწყვეტილების მიღები მოსამართლეები წარსულში არ დანიშნულან, უკვე ხელახალი ვადის ამოწურვის შემდეგ ხელახლა აღარ დაინიშნენ თანამდებობაზე. ამიტომ ეს კითხვა მესამე ტალღა სწორედ აქეთკენ იყო მიმართული, რომ ეს კითხვები აღმოფხვრილიყო. მიუხედავად ამისა, ვხედავთ, რომ ეს პროცესი ისევ ისეთი ხარვეზებით მიმდინარეობს და რეფორმამ არ იმუშავა. აქაც ისევ უნდა მივუბრუნდეთ ახლა შერჩევა დანიშნის რეფორმას და თავიდან მოხდეს ამის გადახედვა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სასამართლო თუ ხო, სანამ რეალური რეფორმა არ განხორციელდება, ეს ალხები 85 ტალღა იყო. ხო, არ ვიცი, იმედია რომ არ იქნება ასე.
თავმჯდომარეები, როგორც უკვე ვისაუბრეთ, სასამართლოების თავმჯდომარეები არის საკვანძო საკითხი სასამართლო სისტემისთვის და ესეც უნდა დაექვემდებარ ეს რეფორმას, მიუხედავად იმისა, რომ იდგა ეს საკითხი რეფორმის კონტექსტში და არ მოხდა რეფორმები და დღეს ისევ აქაც იგივე სურათი გვაქვს, რომ უნდა მივუბრუნდეთ ამ საკითხს. Da muss man mal leider disziplinieren. ასევე ძალიან სუსტად მოწესრიგებული, რაც ინდივიდუალურ მოსამართლეებს უქმნის საფრთხეს, რომ თუ კი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ან ხელისუფლებას არ მოეწონება რომელიმე მოსამართლის გადაწყვეტილება, დისციპლინური მექანიზმი არის ის მექანიზმი, რომლის მეშვეობითაც შეიძლება ასეთი მოსამართლე განთავისუფლდეს სასამართლო სისტემიდან. აქ მნიშვნელოვანია, რომ დაზუსტდეს რა შემთხვევაში მოხდება, რა არის საფუძველი დისციპლინირებისა, რაც გვაქვს ძალიან ბუნდოვანი და კონკრეტული საფუძვლები უნდა იყოს, მოსამართლემ წინასწარ უნდა იცოდეს, რის გამო შეიძლება მოხდეს მისი დისციპლინირება და ასევე პროცედურა უნდა გაიმართოს იმგვარად, რომ უნდა დავიცვათ ინდივიდუალური მოსამართლე ხელმძღვანელობის დონეზე. იახ. Ну, ამ ეტაპისთვის მეოთხე ტალღის ფარგლებში განიხილება მოსამართლეთა დისციპლინირების საკითხი. დღის წესრიგში არის მოსამართლეთა იუსტიციის უმაღლესი სკოლის რეფორმა და საბჭოს რეგულირების საკითხი, თუმცა ჩვენ ვთავაზობთ, მაგრამ არ ვიცით, რამდენად მოიცავს ეს რეფორმა თავმჯდომარეებს და მაგალითად შერჩევა დანიშნის საკითხებს. ანუ აი რა ბერკეტი აქვს ზოგადად არასამთავრობო სექტორს აი ამ პროცესში მონაწილეობასთან დაკავშირებით? ანუ თქვენი მონაწილეობა თუ ცუდად არ ჟღერს ეს შეკითხვა, არის ფორმალური იმისთვის, რომ საერთაშორისო საზოგადოებას აჩვენონ, რომ არასამთავრობო სექტორი არის ჩართული, თუ რეალურად გაძლევენ იმ ფუნქციას, რომ ერთიერთ თქვენ ღია საუბრობთ რა პრობლემა არის, რა სისტემური პრობლემები ასებს გამოსავალსაც თავაზობთ ხელისუფლებას ხშირ შემთხვევაში, თუმცა მესამე ტალღა მისე ჩაი არა, რომ არაფერი არ იქნება გათვალისწინებული ის, რაც თქვენთვის თქვენ თვლიდით, რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ეს არის ფასადური მონაწილეობა ხელისუფლებისთვის თქვენი, თუ რეალურად თქვენს აზრს რამე მნიშვნელობა აქვს? ამის რაც არ უნდა უხერხულად ჭრები ყოველთვის, მესამე ტალღაზე ისეთი ინფორმაცია მომაწოდეთ, რომ გამიჩნდა ბუნებრივად ეს შეკითხვა. იახ, სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ არ უნდა დავუკარგოთ ხა ამ პროცესებს ის დამსახურება, რაც რაღაცები რაც გაკეთდა, მაგალითად ამოქმედდა ელექტრონული საქმის ელექტრონული განაწილების სისტემა, შემთხვევითი პრინციპი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მიუხედავად იმისა, რომ იქ თავისი სირთულეები ისევ რჩება და გამოწვევები, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პრინციპი შემოღებული არის. შემოღებული იქნა ნაწილობრივ დარეგულირდა მოსამართლეთა შერჩევა დანიშნვის პროცესი, კანონით საერთოდ არ იყო გათვალისწინებული რა კრიტერიუმებით უნდა მომხდარიყო და რა პროცესით მოსამართლეების შერჩევა, და ეს მართალია არასრულყოფილად, მაგრამ ნაწილობრივ დარეგულირებულია და ნუ რაღაც წინსვლა არის ამ პროცესში. ჯერჯერობით შედეგზე არაისახება ეს ცვლილებები, მიუხედავად იმისა, რომ ცალკეულ წინადადებებს ჩვენსაც ითვალისწინებენ და რაღაც დადებითი ცვლილებებიც არის, ჩვენი მოთხოვნა არის, რომ შედეგზე ორიენტირებული ცვლილებები იყოს და სამწუხაროდ ჯერჯერობით ამ თვალსაზრისით არ არის, არ გვაქვს რაიმე წინსვლა. უბრალოდ შემიძლია, რომ იმედი დავიტოვო, რომ მომავალში უფრო ეფექტური იქნება ეს პროცესი, იმიტომ რომ არ არის ასე საქმე, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები არ ხედავენ, რამდენად არსებითია სამოქალაქო სექტორის მონაწილეობა და რამდენად ითვალისწინებენ ან არ ითვალისწინებენ მათ პოზიციებს. ასე არ არის, შენიშნები მოდის საერთაშორისო პარტნიორი ორგანიზაციებისგანაც, პირდაპირ არის უკვე ძალიან საქართველოს ხელისუფლებას არ უღიარებია თორემ საერთაშორისო ორგანიზაციებს, მათ შორის ევროკავშირმა, ევროსაბჭომ აღიარა, რომ არაფორმალური მართველობა არის. ამერიკის საელჩოს განცხადება იყო სულტახნის წინ რამდენიმე დღის წინ, სადაც ასევე არაფორმალურ მართველობაზე არის მითითება. ანუ ყველა ხედავს არაფორმალური მართველობის პრობლემას სასამართლო სისტემაში, თუმცა ჯერჯერობით ნუ ხელისუფლებას მართალია ეს არ აქვს ასე გაცხადებული და აღიარებული, დღემდე ამბობენ, რომ და ყოველ შემთხვევაში ნუ რეფორმის საკითხები ამ პრობლემის მოგვარებას არ მიემართება. თქვენ საერთაშორისო საზოგადოება ახსენეთ და ანუ ეს რეფორმები, ეს ტალღები, ეს ხანგრძლივი პროცესი იმისთვის ხომ არ კეთდება შემთხვევით, რომ რეალურად არ ვმკურნალოთ, რაც მთავარი დაავადება და განვახორციელოთ ცელოდ გარკვეული ცვლილებები, რომ სალაპარაკო კონდეს, რომ დავიწყეთ რეფორმა, ვმუშაობთ ამ მიმართულებით და ერთ დღეში ვერ აშენდება სისტემა.
მინდა ვიფიქრო, რომ ეს არის რთული პროცესი და ხელისუფლებას უჭირს ცვლილებების სწრაფად განხორციელება. Tumsa ist sunda gawitwalistino trom ari tsalkeuli shemtkhovebi, rodesac pirdapir, rats pirdapir miutitebs imaze rom zalyan seriozul datmobebze midian am araformaluri martvelobis gasadzlierablat. Qela mesedji mnishvelovania magalitad tsina sabchos shemadgenloba zalyan gakritikebuli iqo tundats Levan Murusidzis danishnis gamo da chven davinakhet rom ert-erti qolaze aktiuri sabchos tsevri Eva Gotsiridze romelis khars ucherda Levan Murusidzis danishnas qovelgvari dasabutebis da argumentis gareshe ის შემდეგ საქართველოს პარლამენტმა დანიშნა საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლედ. ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოს პარლამენტი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრებად ნიშნავს, მას აქვს კვოტა და წევრებად ნიშნავს ისეთ ადამიანებს, რომელთა შესახებ საზოგადოებაში არაფერი არ არის ცნობილი, თავი არ გამოუჩენიათ რაიმე განსაკუთრებული აქტიურობით სასამართლოს დამოუკიდებლობასთან მიმართებაში, არ არის ცნობილი რა ცოდნა ან გამოცდილება აქვთ კონკრეტულ ამ კონკრეტულ სფეროში და ნიშნავენ ესეთ ადამიანებს, რომლებიც შემდეგ სხვათაშორის საბჭოზე არ გამოირჩევიან აქტიურობით, მით უფრო არ გამოხატავენ განსხვავებულას და უბრალოდ ხელის აწევით ადასტურებენ იმ გადაწყვეტილებებს, რასაც ასე ვთქვათ ეს არაფორმალური ძლიერი გუფი მიიღებს. ეს მაგალითები გვაჩვენებს, რომ სახელმწიფო მართველი ხელისუფლება ცოტა სუსტი არის რეფორმების განხორციელების პროცესში, თუმცა ისიც გასათვალისწინებელი, რომ ზოგადად იმიტომ, რომ ეს არაფორმალური მართველობა არის, ძალიან რთული პროცესია რეფორმის განხორციელება. თუმცა ხელისუფლება არ აღიარებს არაფორმალურ მართველობას. ამიტომ მე კი მინდა ეს პროცესი დავინახო ისე, რომ რთულია და ამიტომ იწელება, მაგრამ სინამდვილეში უფრო მეტი ნიშანი არის იმის, რომ არ არსებობს რეალური პოლიტიკური ნება. ეს არის ჩვეულებრივი მეცნიერულად დადასტურებული ამბავი, რომ ნებისმიერ ხელისუფალს აწყობს მის მიმართ უფრო ლოიალური სასამართლო და რა თქმა უნდა ცდილობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ რეფორმები აქვს გასატარებელი და თავს აჩვენებს, რომ ახორციელებს რეფორმებს, მაინც ცდილობს, რომ დაიტოვოს ბერკეტები იმისთვის, რომ სასამართლო იყოს მის მიმართ ლოიალური. თქვენ ამერიკის შეერთებული შტატების განცხადება ახსენეთ, რა სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით და მინდა კიდევ ერთხელ მოვისმინოთ თქვენი შეფასება, რას ნიშნავს და რამდენად ცუდი ან კარგია ეს განცხადება საქართველოსთვის. ანადოლიძეს ჰქონდა თუ არ ვცდები შეფასება, რომ ძალიან ცუდი იყო საქართველოს იმიჯისთვის ეს განცხადება. მანამდე მსმენელს შევახსენე თვითონ განცხადების შინაარს მოკლედ, რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა სასამართლო რეფორმის დამოუკიდებლობის დასაცავად. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა მხარს უჭერს პარლამენტის ძალისხმევას უზრუნველყოს სამართლებრივი ჩარჩო, რომელიც ხელს შეუშლის სასამართლოზე არასათანადო ზემოქმედებას და არაფორმალურ მართველობას იმისთვის, რომ ამაღლდეს სასამართლოს მიმართ საზოგადოების ნდობა. მოუწოდებთ ხელისუფლებას მიიღოს გამჭვირვალე სასამართლებრივი ჩარჩო. ეს ჩარჩო უნდა განსაზღვრავდეს გადაწყვეტილების მიღების პროცესს შემდგომში მოსამართლე და უვადო დანიშნვის საკითხზე. აი რა არის, მოკლედ წავიკითხე, ძალიან აქ საკმაოდ ვრცელია ეს წერილი და მე ვფიქრობ, რომ რას აყენებს ეს განცხადება ზიანს საქართველოსთან დაკავშირებით და უცხო ქვეყნის მოქალაქე, რომელიც წაიკითხავს, რას თავეწინება დარჩება. ეს განცხადება ორ ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებაზე ამახვილებს ყურადღებას და ეუბნება სახელმწიფოს, რომ ეს არის ორი ძირითადი სერიოზული ხარვეზი, რაც უნდა გამოსწორდეს და მხარდაჭერას უცხადებს ამ პროცესში. არაფორმალური მართველობა, რასაც უკვე ღიად საუბრაზე უკვე თვითონაც ღიად საუბრობენ, და რეფორმების განხორციელების პროცესი. აი რასაც ვამბობთ, რომ რეფორმები არის ფრაგმენტული, არასრულყოფილი, არასაკმარისი, არ არის მიმართული პრობლემების მოგვარებისკენ და ასე შემდეგ. ეს არის სერიოზული სიგნალი სახელმწიფოსთვის, თუ რა მიმართულებებით უნდა გააქტიურდეს ეს განცხადება. გაზრდის უფრო მეტ პოლიტიკურ ნებას თქვენი აზრით, მსგავსი განცხადება, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს სტრატეგიული პარტნიორია და ბევრი პროექტი შეიძლება არის ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების განცხადებების გადაფარვა მოხდეს, თუმცა ასეთ საერთაშორისო საზოგადოების რამდენად დააჩქარებს თვითონ ამ პროცესს. გონიერი ხელისუფალი, რა თქმა უნდა, გაითვალისწინებს ამასაც და ევროპული ასე ვთქვათ ორგანიზაციები, რასაც გვეუბნებიან. იმიტომ რომ ეს არის ადამიანის უფლებების დაცვისკენ მიმართული სახელმწიფოს მშენებლობა.
Amas miakzios, urat rebaru, isra zuke ashkara, der rasat sehr, hetavskuela, da gwebne biendromesaris problema, uke amas, amas, sheparvit musha oba araris, sag marisida, gonivruli, unda itkwas romara pormaluri martoloba aris problema, tavistava disromara pormaluri martoloba ari, nishnasro systemuria problema, da es ratknoda sasamartlosun dobaze, zalian sudata isacheba, როიყოს ცალკეული მოსამართლის პრობლემა, ეს სხვა პრობლემა იქნებოდა და სისტემური პრობლემის არსებობა კიდევ უფრო ღრმა პრობლემაზე მიუთითებს და უფრო დამაზიანებელია მთლიანად სისტემისთვის, დემოკრატიული მეზობელი სახელმწიფოებისთვის, სწორედ პარტნიორი სახელმწიფოებისთვის შეიძლება სასაცილოც კი იყოს. ამიტომ უნდა ვაღიაროთ პირველ რიგში და შემდეგ რეფორმა უნდა გავატაროთ სწორედ ისე, რომ უვადო დანიშნულზე უნდა კითხო ჩვენი გადაცემის დრო იწურება საკმაოდ ხმაურიანი განცხადებები გაკეთდა და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ერთ-ერთი წევრის კანანდოლიცისგან უვადო დანიშნულთან დაკავშირებით ბევრი კითხვის ნიშნებია და გარკვეულწილად როგორც საუბრობს ერთი მხარე არის პრობლემა ის, რომ ვერ დაუსაბუთებელია ამა თუ იმ კანდიდატის უვადო დანიშნა. უვადო დანიშნა ნიშნავს რომ მოსამართლეს უკვე რეალურად მისი კონტროლი შეუძლებელია, მას ბევრი უფლება მოსილებები აქვს და გარანტიები ასე ვთქვათ, სამსახურეობრივი თუ შეიძლება უწოდოთ. როგორია თქვენი შეფასება ამ უვადო დანიშნის პროცესთან დაკავშირებით თვითონ? უვადო დანიშნის პროცესი ხა კანონმდებლობას ხალოტონეკა ძალიან დიდი ბოდიში მსმენელია, რომელიც დაჟინებით ითხოს ეთერში გადმართვას. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხარ, ძალიან მოკლედ თუ შეიძლება და მოგესალმებით. მოგესალმებით. რა ამერიკა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ რამაზალი თუნდა გადავიღოთ ყველაფერს იმის ქუაზე, ხო არ ნავიარეთ ეს რეფორმთან დაკავშირებით. თქვენ თვითონ სასამართლოს ენდობთ. იანვრიდან დღემდე, ხო? აი ესეთი შემთხვევები, მოსწავლეები კლავენ მასწავლებლებს. Trampa gasap zaneba ro iaraghi che imizga ramagalitebi unda batona eti shekitkhoma ki batona qualafes khoa sheileba chen cheni chku ara kan mogtson sasamartlo dges rogor mdgomareobashi tsaris სამწუხაროდ ხო, ნუ ამაზე იმის თქმა შეიძლება, რომ ჩვენ ამერიკა მიგვითითებს, ამ შემთხვევაში ამერიკის საელჩო მიგვითითა რა პრობლემა არის სასამართლოში. ხო, ანუ ახალი უარყოფა შეიძლება ვერ განვიხილოთ ამ გადაცემის ფორმატში ჩვენ დრო იწურება და იმეც ვიტოვებ, რომ მობრძანდებით და ვისაუბრებთ თუ რა არის რამნიშნულოვანი ბერკეტია მოსამართლისთვის თვითონ, როდესაც არის უვადო დანიშნული ამა თუ იმ თანამდებობაზე და როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონეკა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. როგორ ყოველთვის საეთერეთრო ძალიან ცოტა აღმოჩნდა იმისთვის, რომ განვიხილოთ ეს თემა ბოლომდე. მე წარმატებებს გისურვებთ მეოთხე ტალღის ფარგლებში და იმედი მაქვს, რომ ის ხუთი საკითხი, რომელზეც თქვენ საუბრობდით, იქნება განხორციელებული და უკვე მეხუთე ტალღა აღარ იქნება საჭირო. დიდი მადლობა მსმენელს კი შევახსენებ, რომ დღეს ჩვენი სტუმარი იყო ეკა ციმაკურიძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი და საუბრობდით სასამართლო რეფორმასთან და სასამართლო სისტემაში დღეს არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით. თქვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ ვსაუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა.